გაუქმება მხარდაჭერილია დიპლომატიური პასპორტების მქონეთათვის ევროკავშირის წევრ ქვეყნებს აეკრძალებათ ინდივიდუალურად შეინარჩუნონ უვიზო მიმოსვლა დიპლომატებისთვის. ფასების კომისია მუშაობას აგრძელებს და ახლა საერთაშორისო კომპანიის მოწვევის იდეა არსებობს. პოლიტიკოსების პროცესი 2 კვირის შემდეგ განახლდება, ხვალ კი საპატიმროს ნიკა გვარამია დატოვებს. დებატებზე წასვლის თემა კი სოციალურ ქსელში დებატების თემა ხდება. ვილაპარაკებთ ამ თემებზე. დავიწყოთ ევროკავშირის გადაწყვეტილებით ქართული დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებისთვის უვიზო მიმოსვლა შეჩერდება. წინადადებებს მხარი არ დაუჭირეს უნგრეთმა და სლოვაკეთმა, თუმცა ამან ვერ შეაჩერა გადაწყვეტილება, ის მარტის დასაწყისიდან ამოქმედება. 2025 წლის დეკემბრის ბოლოს ამოქმედდა ევროკავშირის განახლებული უვიზო მიმოსვლის შეჩერების მექანიზმი, მაშინვე ითქვა, რომ ეს სავარაუდოდ შეეხებოდა საქართველოსაც. გადაწყვეტილება სავალდებულოა ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნისთვის და სწორედ ეს განასხვავებს სხვა წინ მიღებული გადაწყვეტილებებისგან მას, იმიტომ რომ მიღებული იყო ადრეც გადაწყვეტილება დიპლომატებისთვის უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესახებ. საუბარია დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებისთვის, მათ შორის ქართული ოცნების მთავრობის წევრებს შეეძლოთ უვიზოთ ემოგზაურათ ევროკავშირის რიგ ქვეყნებში, მათ შორის უნგრეთში მაგალითად ან სლოვაკეთში. ევროკავშირმა არაერთხელ განაცხადა, რომ თუ დიპლომატიური პასპორტების მფლობელებისთვის უვიზო რეჟიმის გაუქმების შემდეგ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა არ შეიცვლება, ზომების შესაძლოა მთელ მოსახლეობაზე გავრცელდეს. ახლა მოკლედ გეტყვით, ვიზზე გაიცემა ეს პასპორტები, ის გაიცემა ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირებზე, მათ შორის პრეზიდენტზე, პრემიერზე, პარლამენტის თავმჯდომარეზე, მათ მეუღლეებზე, მინისტრებსა და მათ მოადგილეებზე, პარლამენტის წევრებზე, პატრიარქზე და სხვებზე. სამსახურეობრივი პასპორტები გაიცემა სამინისტროებისა და სააგენტოების რიგ თანამდებობის პირებზე, სამართალდამცავი ორგანოების, სასამართლოებისა და პროკურატურის თანამშრომლებზე, ასევე დიპლომატიური მისიების ადმინისტრაციულ ტექნიკურ პერსონალსა და სხვა საჯარო მოხელეებზე დამტკიცებული კვოტების შესაბამისად. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ჩვენ პირველ სტუმართან, ის არის კახა გოგოლაშვილი, რომელიც არის რონდელის ფონდის ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი. ბატონ კახა, მოგესალმებით. მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ კითხვებს. მე ავხსენი, მაგრამ მაინც ძალიან ბევრი შემომხვდა, მათ შორის სოციალურ ქსელში კომენტარი იმის თაობაზე, რომ ხომ გავიგეთ ეს, ხომ ვიცოდით, კიდევ ერთხელ თქვენც რომ განმარტოთ რა არის ეს განსხვავებული სხვა წინა მიღებული გადაწყვეტილებებისგან. ხო, დიახ. ალბათ ძალიან ბევრს უკვირს, რომ უკვე ხომ მიიღეს შაშან. ზუსტად ერთი წლის იგივე გადაწყვეტილება და რატო რა განსხვავება არის, რითი განსხვავდება თქვა ეს გადაწყვეტილება იმისგან. საქმე იმაშია, რომ სწორედ ეს ახალი რეგულაცია, რომელიც ახლა მიიღეს ახალი, მანამდე მოქმედებდა 2018 წელს მიღებული რეგულაცია, რომელშიც არ იყო ყველა ის დებულებები, რის გამოც შეიძლებოდა შეჩერებულიყო აი საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის შეჩერებულიყო უვიზო მიმოსვლა და ჰქონდათ საშუალება ზოგიერთ წევრ ქვეყნებს რომ გაეპროტესტებინათ. ეთქვათ, რომ მაგალითად ადამიანის უფლებების გამო ესე იგი შეჩერებულს მე არ ვთვლი, რომ ეს არის სამართლიანად შეჩერებული უვიზო მიმოსვლა კონკრეტული პირებისთვის და ამიტომ ესე ვთქვათ, აქ იქმნებოდა ესე იურიდიული გარკვეული კაზუსი და ზოგიერთი წევრი ქვეყნები ევროკავშირის, მაგალითად როგორც არის უნგრეთი, მე მგონი სლოვაკეთიც იგივეს მიმართავდა და შესაძლოა ზოგიერთი სხვაც, ზუსტად ინფორმაციას არ ვფლობთ ამასთან დაკავშირებით. ანუ იყენებდნენ ამ არგუმენტს იმისთვის, რომ დაერღვიათ ეს გადაწყვეტილება, რომელიც იყო შარშან მიღებული. მას მერე დაიხვეწა, მიიღეს ახალი რეგულაცია, რომელსაც ჯერ ერთი მკაფიოდ არის გაწერილი, რომ რა კატეგორიის პირებისთვის შეიძლება შეჩერებული იქნას უვიზო მიმოსვლა და ის რომ შეიძლება ეს არის გაფართოებული, დაკონკრეტებული და გაფართოებული. დიახ, ზუსტად ესეა. და დაკონკრეტებულია ის უпростоად გაფართოებულია ის ნაწილი, რომელშიც მიზეზებია ჩამოთვლილი, რის გამოც და მათში არის შესული ასევე ადამიანის უფლებების დარღვევა და არის კიდე ძალიან ხაზგასმული
თუ უქმნის თქვათ ევროკავშირის საგარეო ურთიერთობებს, საგარეო პოლიტიკას ან უსაფრთხოებას თუ უქმნის რაღაც პრობლემებს, ხო, კონკრეტული ქვეყანა და საქართველოსთან მიმართებაში აქ უფრო ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულია ეს ამ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება, თუმცა თუ მიიღებენ თქვათ საბოლოო ჯამში მთლიანად შეჩერების შესახებ გადაწყვეტილებას, მაშინ ალბათ მეორე მუხსაც გამოიყენებენ, რომელიც ეხება ევროკავშირის უსაფრთხოების საკითხს, იმიტომ რომ ჩვენთან გარდა იმისა, რომ ადამიანის უფლებები მასობრივად ირღვევოდა საქართველოში ამ ხნის განმავლობაში და აქედან გამომდინარე აამუშავეს ეს მექანიზმი, ამის გარდა არსებობს პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს უვიზო მიმოსვლა არც თუ ისე უსაფრთხო ქვეყნებთან, განსაკუთრებით მიგრაციის და უკანონო მიგრაციის კონტექსტში, ესე ვთქვათ, არა უსაფრთხო ქვეყნებთან, ძალიან ბევრთან და ისინი უქმნიან ევროკავშირის უსაფრთხოებას თავისთავად ეს საქართველოს ეს რეჟიმი, უვიზო მიმოსვლის რეჟიმი უამრავ ქვეყანასთან, 70-ზე მეტ ქვეყანასთან აქვს, როგორც ვიცით, ჩვენ ეს უქმნის აი ამ პრობლემას ასევე ევროკავშირს. ასე რომ ეს ახალი რეგულაცია უკვე საქმე იმაშია, რომ ახანის მიღებული იყო ევროკავშირის წევრი ქვეყნების კონსენსუსით პრაქტიკულად, ხო? ანუ ის ქვეყნები, რომელიც მონაწილეობენ შენგენის შეთანხმებაში, ყველა მიიღო, ვთქვათ, კონსენსუსით ეს გადაწყვეტილება. ეხლა ამოქმედებული ეს რეგულაცია უკვე სავალდებულოა ყველასთვის, მათ შორის იგივე უნგრეთისთვის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არა აქვს არანაირი ლეგალური ეხლა უკვე კი ბატონო, რა პერსპექტივა არსებობს პოზიციების დასაახლებლად ან რაიმე ტიპის შეხვედრისთვის საქართველოსა და ევროკავშირის შორის ბოლო განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლების, მათ შორის მინისტრი ბოჭორიშვილი ამბობდა, რომ ჩვენ ვჭირდებით ევროკავშირს, ჩვენ გვჭირდება ევროკავშირი, ანუ რიტორიკის დონეზე ამ კონტაქტების თუ ამ სწრაფვის აუცილებლობაზე ისინი ლაპარაკობენ. ამის მიღმა არის თუ არა რაიმე ტიპის ხელშესახები. აი ცოტა ხნის წინ პეტერ ფიშერის ინტერვიუს ფრაგმენტები გამოქვეყნდა IPN-ზე, რომელსაც მან მისცა ექსკლუზიური ინტერვიუ, როგორც ჩანს და იქ საუბრობდა გერმანიის ელჩი, რომ ეხლა გაჩერებულია ეს ყოველგვარი კონტაქტები ის ევროკავშირის ერთ-ერთ ქვეყანას წარმოადგენს, ბუნებრივია, მაგრამ საუბრობდა აი ამ ურთიერთობების ეხლა რომ არანაირი მაღალი დონის შეხვედრებს ადგილი არ აქვს. დიახ, რა თქმა უნდა, ევროკავშირს რო არ ჭირდებოდეს საქართველოს ამ ხნის განმავლობაში არ იქნებოდა ესეთი მცდელობა ევროკავშირის ხელით დაახლოების, დახმარების, ესე ვთქვათ, რამდენიმე მილიარდი აქვს, 5-6 მილიარდი აქვს ევროკავშირის დახარჯული საქართველოში ამ ხნის განმავლობაში, ხო? ევროზე ვსაუბრობთ და ამის გარდა ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკური ესეთი მხარდაჭერა და ყველანაირი ესე ვთქვათ, ევროკავშირი ყოველთვის იდგა ჩვენს გვერდზე. და რა თქმა უნდა, ევროკავშირს ჭირდებოდა საქართველოს, აქ არ იყო მარტო ფილანთროპია და ესე ვთქვათ, რაღაც წმინდა სურვილი რომ დაეხმაროს გაჭირვებულ ქვეყანას. ესეც იყო თავისთავად, ევროკავშირს აქვს ეს თვისება, რომ ეხმარება ყველა გაჭირვებულ ქვეყანას და სირთულეების მქონე ქვეყანას სოფლიოში, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ევროკავშირისთვის ასევე საქართველოს იყო ყოველთვის მნიშვნელოვანი ქვეყანა გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, უსაფრთხოების გამოწვევების, ეკონომიკური პარტნიორი, სატრანსპორტო და კომუნიკაციის, ესე ვთქვათ, ეს ეგრეთ წოდებული connectivity-ის ან დაკავშირებადობის, დიახ. ხო, დაკავშირებულობა თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ანუ და ასე შემდეგ, შავი ზღვის, ესე ვთქვათ, პოლიტიკა ევროკავშირის, რომელიც ფართოვდება და ეხლა ხან მიიღეს ახალი, ესე ვთქვათ, სტრატეგია შავი ზღვის, რომელიც კიდევ უფრო მეტ აქტიურობას გულისხმობს აი რეგიონში მცირე და მასე აქტიურ მონაწილეობას, ბევრი სხვა კომპონენტით, რა თქმა უნდა, საქართველოს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა ევროკავშირის, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ უარყოფს იმ ფაქტს, რომ ევროკავშირისთვის პრიმატია და უპირველესია, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებები, დემოკრატიული განვითარება, ქვეყნის პოზიციონირება საერთაშორისო ასპარეზზე, როგორც დემოკრატიული ქვეყნისა და როგორც ხარდამჭერისა, ესე ვთქვათ, სტაბილურობის,
და ყველანაირად ეს თქვა დემოკრატიული თუმცა არის ყოფილა შემთხვევები, როცა ამ ტიპის მათ შორის თურქეთთან კომუნიკაციის და ახლა ბოლო პერიოდში აზერბაიჯანთან კომუნიკაციის თვალსაზრისით, თუმცა აქაც რა ექსპერტებს როცა ველაპარაკები ამ თემაზე, მათი კომენტარია, რომ საქართველოს სხვა ეტაპზე იყო მისგან სხვა მოლოდინები არსებობს და მაგალითად არ შეიძლება რომ იქ რა სიტყვიან აზერბაიჯანზე დღეს ან რა კომუნიკაცია იქნება, ეს ვთქვათ გავრცელდეს ეს ალგორითმი საქართველოსაც. კი, რა თქმა უნდა, ეხლა წარმოიდგინეთ ომის დროსაც კი, ვთქვათ, ეხლა აი ევროპული გამოცდილება, ვთქვათ, ნაპოლეონის ომების დროს ბრიტანეთი და საფრანგეთი ვაჭრობდა ერთმანეთთან. ანუ იმიტომ რომ ბრიტანული მაგალითად მაუდი ჭირდებოდა ნაპოლეონს იმისთვის რომ ჩაეცვა ტანსაცმელი შეეკერათ მათი ჯარისკაცების, ხო? ასე რომ პრაგმატიზმი არსებობს ყოველთვის პოლიტიკაში, რაც არ უნდა დიდი განსხვავებები საქართველო არც დემოკრატიით როგორც ჩანს და ამ ეტაპზე არც პრაგმატიზმით ვერ ჩაჯდა ამ ფორმულებში. იცით რა, ამას ჭირდება დრო მაშინ. ეხლა საქმე რაშია? მე ყოველთვის საუბრობდი ამაზე და ეს იდეა ძალიან კარგად ამაქვს დამუშავებული ჩემ თავში. ვიცი რომ საბოლოო ჯამში საქართველოს თუ არ სიტყვის ევროინტეგრაციაზე და დარჩება ის ვთქვათ ისეთივე ტიპის ქვეყნად როგორც არის შუა აზია, მაგალითად კასპიის რეგიონის ქვეყნები, თუ ამ პოზიციონირებას გააძლიერებს და მოსახლეობაც რაღაცნაირად მხარს დაუჭერს და გადაიტანს ამას და შეეგუება, მაშინ საბოლოო ჯამში ევროკავშირი გადახედავს თავის პოლიტიკას და გამოიყენებს პრაგმატულ მიდგომას, ჭირდება დერეფანი, კი ბატონო, ჭირდება ვაჭრობა, კი ბატონო, მაგრამ ნუ გვაქვს იმედი, რომ რაღაც მხარდაჭერას გაუწევს. მაგალითად, იგივე თქვა ტერიტორიული მთლიანობის კონტექსტში, როცა ევროკავშირის ამხელა ძალისხმევა იყო, რომ არ ეცნოთ აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი და ასე შემდეგ, ან ნებისმიერი სხვა, ან მაგალითად დახმარება განვითარებაში, დახმარება ინსტიტუციური და ასე შემდეგ. აზერბაიჯანი მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ ეხლა პარტნიორი არის ევროკავშირის ნავთობსყიდის აზერბაიჯანი გაზს ევროკავშირში და ესე ვთქვათ ევროკავშირს ასევე უწყობს ხელს ვთქვათ იგივე ტრანსპორტირებაში შუა აზიასთან წვდომაში და ასე შემდეგ. ევროკავშირი თავის მხრივ აზერბაიჯანს ეხლა უკვე ისე აღარ ერჩის როგორც ადრე, ხო? ვთქვათ კრიტიკას რაც შეეხება. ეს მიგულისხმეს სწორედ წინა კითხვის. მაგრამ ბატონო, ზუსტად მაგაზე გვასწავლოთ. მაგრამ აზერბაიჯანი ვერ გახდება ევროკავშირისთვის, აი მაგალითად დონორი. აზერბაიჯანს არ აქვს არანაირი დახმარება ევროკავშირიდან, მაგრამ მას აქვს თავის სახსრები და თავის შესაძლებლობები, რომ შეინახოს თავის თავი, ხო, ამ ქვეყანას. საქართველოს ძალიან ჭირდება ევროკავშირის დახმარება. ელემენტარულ რაღაცას გეტყვით, მაგალითად, აი დღეს ფიქრობდი ამაზე. აი ამ ხელა აჟიოტაჟი რო აქვს ატეხილი ჩვენ მთავრობას იმაზე, ხო იცახე რომ ჩვენც არ გვჭირდება და არაფერი არ გვინდა მაგათი და ასე შემდეგ, ხო? ამ ხელა აჟიოტაჟი რო აქვს ატეხილი მაგალითად ფასების ზრდის საკითხზე და ვერ გადაუწყვეტიათ რაშია პრობლემა, ხო? ძალიან ელემენტარულია, საკუთარი შესაძლებლობები არ აქვს, უბრალოდ რომ კვლევები ჩაატარონ. გაიგეთ? ანუ წესიერი, ესე ვთქვათ, სამეცნიერო პოტენციალი ეკონომიკური კვლევებისთვის, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას არ გააჩნია, არც სამეცნიერო ცენტრი გააჩნია, იმიტომ რომ ადრე იმასაც ევროკავშირი აფინანსებდა და ხელს უწყობდა, მაგალითად პარლამენტში როცა იყო კვლევითი ცენტრი და ასე შემდეგ, რომლის ფუნქციაში იყო, რომ ეს ჯერ უნდა გამოიკვლიო, ჯერ უნდა გამოიკვლიოს ვიღაცამ ამისთვის საჭირო დაფინანსება და ამას თავისუფლად გააკეთებდნენ მაგალითად ქართული სინკტანკები, სადაც მუშაობენ უამრავი კვალიფიცირებული ეკონომისტი და ყველანაირი ეს ვთქვათ საკითხის ცოდნე. კი ბატონო, ამის დაფინანსება შეწყვეტილია. ხო, ეს ძალიან შედარებით მცირე საკითხია, მაგრამ საქართველოს მთავრობას და ხელისუფლებას და მთლიანად ქვეყანას ჭირდება ევროკავშირის დახმარება. ამ დახმარებას ის ვერ მიიღებს თავისთავად ვერასდროს თუ საქართველოს არ დაუბრუნდა დემოკრატიულ გზას. კი ბატონო, კიდე ერთ კვლევაზე მინდა მიგაქცევინოთ ყურადღება, ეს არის კვლევა, რომელიც შეიმუშავა სწორედ ევროკავშირის დაფინანსებით EU-Baltic-მა მოამზადა
ევროკომისიის გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის გენერალური დირექტორატის გამოქვეყნებულ ტექსტში მითითებულია, რომ კვლევა შესაძლოა არ ასახავდეს ევროკავშირის პოზიციას, ანუ იქ პოლიტიკაზე არ არის ლაპარაკი, უფრო გეოპოლიტიკაზეა ლაპარაკი, სადაც წერია, რომ აზიის ევროპასთან დამაკავშირებელი გზის შესაძლებლობებზეა და ამ ანგარიშში საუბარია საქართველოს სატრანზიტო როლზე, ანაკლიაზე, როგორც სტრატეგიულ ობიექტზე და სამხრეთ კავკასია, ცენტრალური აზია, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიან ახსენებ, მოკლედ საქართველო არის აქტიურად განხილული, მათ შუა დერეფანს განიხილავენ ყაზახეთი, აზერბაიჯანი, საქართველო და თურქეთი, როგორც საკვანძო მოთამაშეები ამ კვლევაში. სხვათა შორის ხელისუფლებას სთხოვეს ამ თემაზე კომენტარი მედიამ, როგორც ჩანს და მათი განცხადებაც იყო, რომ აი ეს ობიექტური კვლევაო, მოკლედ ასე მოიწონეს ეს კონკრეტული კვლევაზე საუბარი. მოკლედ, ევროკავშირის კვლევით დოკუმენტებში საქართველოს სტრატეგიულ როლზე არის საუბარი, ეს არ არის ვიმეორებ, ასევე ტექსტი ახლავს, რომ ეს შეიძლება ევროკავშირის პოლიტიკურ პოზიციას არ ასახავდეს. კი, რა თქმა უნდა, ეხლა მან ვერავინ ვერ შეედავება ვერავის, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკურად, გეოეკონომიკურად, ეს სატრანსპორტო დერეფნის შეჩერება პრაქტიკულად არ შეიძლება. უბრალოდ ეს სჭირდება უკვე ევროკავშირს, სჭირდება შუა აზიას, სჭირდება სხვა საქართველოს მთავრობამ, რომელიც მოინდომოს საერთოდ ამ დერეფნის გადაკეთვა, ამის საშუალებასაც არ მისცემენ არც მეზობელი ქვეყნები და არც რა თქმა უნდა ევროკავშირი და არც დიდი ესე ვთქვათ მოთამაშეები, ხო? ანუ საქართველო გახდა ამ დერეფნის რა თქმა უნდა ფუნქციური ნაწილი. ეს ერთი საკითხი არის და ამ მიმართულებით აუცილებლად კონტაქტები საერთოდ არ იქნება თქო და არანაირი თანამშრომლობა არ იქნება და მატარებლები აღარ იყვნენ საქართველოს, ეს აბსოლუტურად აბსურდია. რა თქმა უნდა იქნება. მე სხვა რამეს ვამბობ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ რასაც დავკარგავთ, ეს არის ევროკავშირში ინტეგრაცია, ეს არის მეტი დაცულობა, ჩვენ რასაც დავკარგავთ, ეს არის ევროკავშირის პრაქტიკულად ჩვენთან მიმართებაში ევროკავშირის გაძლიერებული დახმარების პოლიტიკა, რომლითაც საქართველო გადაიქცეოდა ტექნოლოგიურად უფრო განვითარებულ ქვეყნად, ადამიანური კაპიტალი გაიზრდებოდა საქართველოში, რომ ევროკავშირი იყოს აქტიურად, ვთქვათ, საქართველოში ჩართული, ხო, პოლიტიკაში. მე ვამბობ მთლიანად აი დარგობრივ პოლიტიკურ განვითარებაში მაგალითად და მთლიანობაში ქვეყნის განვითარებაში. მაგრამ ამას ყველაფერს ვკარგავთ ამ დიდ მხარდაჭერას და რა თქმა უნდა, უსაფრთხოების ხოლგა, ეხლა საბოლოო ჯამში საქართველო არის ტერიტორია. ეხლა საქართველო რომც ვიღაცამ დაიპყროს, მაგალითად რუსეთმა, თუ რუსეთი ეტყვის ევროკავშირს, აი იმ შემთხვევაში თუ ჩვენ აღარა ვართ მაგალითად ევროკავშირის პარტნიორები, არც ნატო, არც ევროკავშირი ჩვენ აღარ გვიცავს და არც განიხილავენ და ჩვენ პირიქით ტრული რაღაც სახელმწიფოსავით აღვიქვებით, უბრალოდ თანამშრომლობთ მათთან რაღაც პრაგმატულ საკითხებზე, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ რაც არ უნდა მოგვივიდეს, ევროკავშირისთვის თავარი იქნება და ნებისმიერი სხვა აქტორისთვის თავარი იქნება, რომ ეს დერეფანი არ გაჩერდეს. რომ ის რაღაც ეკონომიკური ინტერესები, რომლებიც შეიძლება არსებობდეს, რომ ისა და ამის გარანტია შეუძლია ნებისმიერს სხვა რომ რუსეთმა მაგალითად საქართველოს დაიპყროს, შეიძლება ევროკავშირთან მოილაპარაკოს და უთხრას, რომ ნუ ეს საქართველო მაინც ისეთი ვენესუელასნაირი ქვეყანა არის და მოდი მე ავიღებ კონტროლს მაგაზე და შენ გაძლევ გარანტიას, ნუ ჩაერევი ჩვენ საქმეებში, შენ გაძლევ გარანტიას, რომ გავატარებ ჩვენ თვითებს ძალიანად საქართველოსზე და ყველანაირად ყველა ეკონომიკურ პროექტს შევინარჩუნოთ, რომელიც შენ გაინტერესებს, იქნება ეს თქვა წყალქვეშა კაბელი, მაგალითად ენერგეტიკული, შავი ზღვის ქვეშ რომელიც უნდა გავიდეს, იქნება ეს თქვა ინტერნეტ კაბელი თუ ნებისმიერ სხვა საკომუნიკაციო ან გაზსადენები ნავთობსადენები. აქ არის საუბარი ამაზე, ნუ ესე იგი შენ ინტერესებში რაც არის, საქართველოს ინტერესებში ის იკარგება, თორე ევროკავშირის ინტერესში რაც არის, ის ცოტა კი ზიანდება. მაგრამ თუ გეოპოლიტიკურ ინტერესებზე ვსაუბრობ და უსაფრთხოების ინტერესებზე, მაგრამ აც ისე ძალიან ზიანდება, რომ თქვა ამან ევროკავშირს რაღაც დიდი ისინი აღენოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. კახა გოგოლაშვილი პასუხობდა ჩვენ კითხვებს, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.